აგერა ბატონო ზურაბი მოგვიტანა ძალიან მაგარი ღვინო და ამბობენ მისი პასი რა. ნახეთ პროსტა ეს მე რა თქმა უნდა ეს ღვინო აუცილებლად დავლევ, მაგრამ თქვენ თუ მოგინდება მაე ღვინო, დაგჭირდება მინიმუმ გახსნა? და გავხსნათ და დავლევ, მაგრამ თქვენ გვაქვთ ერთი თვე დრო, რომ იყიდო მაი ჩემ ოფისში რომ ბოტლი დევს სიმბოლურ ფასად. ანუ 1000 ევროზე მე ვყიდი მაი ღვინო. მაგრამ რა თქმა უნდა უფრო ძვირი ღირს. რას ლაპარაკობ, ასე თავს იქნევს, არ გავყიდო გავყიდო. რას ლაპარაკობ? აგერა ეს ღვინო 1000 ევროზე ვყიდი მე ამ ჩემ ოფისიდან. რატომ? იმიტომ რომ თქვენ რომ მოგინდებათ სასწავლად თბილისში და ზაკაზზე რო დაგჭირდებათ რამდენი 9 თვე. ხომ ასეა? 9 თვეში გამზადდება თქვენთვის. თუ დრო არ გაქვთ გინდა, აგერა ერთი თვე გაძლევ, არ ვსვამ ერთი თვე და 1000 ევრო მომიტანეთ, გავყიდ, რატომ იცით? მეც მომინდება შემდეგში და მეც მინდა დავაზაკაზო, 9 თვე მინდა ველოდო, მიხვდით? ასეთი გემრიელესი ღვინო წყალში გამზადებული 9 თვე მაედება წყალში, მიხვდით? всё, საკმარისი.